სიამონობით წარმოგიდგენ დღევანდელი გადაცემის ბოლო სტუმრებს, შესანიშნავ ქალბატონებს, ირმას ოხაძეს და ნათია ხუთიშვილს. დილან შედობისა, აქეთ ესეთი ქალბატონი, გიხდით ესეთი ქალბატონი, რა პატივი მერგო დილიდან. მე ჩვენ ვისაუბროთ იმაზე, რომ ქალბატონ ირმას დაფუძნებული აქვს თეატრალური სტუდია „მხერული ნოტები“ და ქალბატონ ნათია სამხატვრო ხელმძღვანელი, დამაარსებელი. დიდი მადლობა მობრძანებისთვის. მაყურებელი ხედავს კაჩი, ესე იგი პრიზებს, დიპლომებს. ხო, ძალიან მცირე ნაწილი. ხო, ამით დავიწყოთ, ვთანდებოდით ფესტივალზე თქვენი სტუდიის ბავშვებით, გამომღერლებით. მოდით გვითხარით, რა ჩატარდა, როდის ჩატარდა ამ წარმატებები და შემდგომ სტუდიაზე ვისაუბროთ. პირველ რიგში მინდა დიდი მადლობა გადაგიხადოთ მოწვევისთვის, სასტი ყურადღებისთვის და თქვენს მაყურებელს, ერთსოლოვნების მაყურებელს მშვიდობიანი დღეუსურვო, მივესალმო. ჩვენ ვიყავით ნესებრში, აგვისტოს ბოლოს, ეს არის ბულგარეთი, მზიანი ნაპირი რო ქვია, სლინჩევ ბრაკ, ხო იცი? სანი ბიჩ და ასეთ იგი ის რა. ამამიჩი განსაკუთრებით. სუბურბანში იყო. მომეწონა ბულგარეთი, არა. მაგ ხრივ არ მომეწონა, მაგრამ სხვაგვარად ძალიან სიმპატიური ქვეყანაა, ბევრჯერ ადრე ვარ ნამყოფი, ბევრჯერ სხვაშიც საქორწინო მოგზაურობაშიც ვიყავი 51-ის ლისტი და რაღაცეებზე ვეჭუბე იქ ვიღაცებს, ისე ნუ რბილად. მე მოგზაურობის მომენტი ხარ ქალბატონო, რომლებიც ისე საქორწინო მოგზაურობაში. ხო და ძალიან ადრე გათხო. ელე, ისე საბჭოთა კავშირში ხარ ჩარჩენილი, მეუტყებ და რაღაცა ნუ არცევისი ვარ და რაღაცა ვარ და ჩვენი დროშა ფრიალებს ამახა. ვარგო და ჩვენი ბავშვების გამოსვლა, იმიტომ რომ ჩვენ ავიღეთ სამი ოქრო. ერთი ვერცხლი და ერთი ბრინჯაო. მოგო ყოფილ ჩვენ ავიღეთ. არდეთოსა. საკოპრი ნომინაციაში. აი ადის საქართველოს დროშა, როდესაც გამოვა. ნიშნად გამარჯვებისა. ნიშნად, არა, ეს ჯერ ნიშნად მონაწილეობისა, იმიტომ რომ ეს პირველივე დღესაც ძალიან პომპეზური გახსნა იყო, ძალიან ლამაზი. აი ჩვენი ჰიმნი ისმის რა ბიბლია. კი, აი ეს გავიარეთ რაღაცა ნესებრში, ძველი ქალაქია, ხაში ძალიან ლამაზი ქალაქია, ძველი ციხესიმაგრეებით, კოშკებით და აი ამ ინფრასტრუქტურაში იყო მოწყობილი ღიაცის ქვეშ ძირითადად მთელი ეს ფესტივალო პროგრამა. ყოველ დღე იქ ტარდებოდა, ხაწვიმა არ იყო ნამდვილად, ასე რომ ამიტომ ძალიან ხელი შეგვიწყო, რა თქმა უნდა. და ეს პირველი დღეს იქ რომ გავიარეთ, იქ რომ დავდექით, ყველას დროში 12 ქვეყანა მონაწილეობდა, ბატონო, არც მასია საქმე და ჩვენ გავიმარჯვეთ. ის ბავშვები რომ გაგვაცნოთ, ვინც გვასახელებს. აუცილებლად გაგასწრებთ ამას ნათია იტყვის, რომელ ნომინაციაში ვინ გვასახელებს. და ეს ძალიან ძირითადი პრიზია როგორც ხდება, არა? ეს შემდეგ წეხლა ავიღეთ რა მოდი მოგიყევით ეს ყველაფერი. პრიზებში ვართ მოკლედ. რამე რა მოყვება, რა დროში თუ ჩაიტერი. ნელოიძემა იყო პირველი ადგილი, შეასრულა ძალიან ისეთი კარგი სიმღერა, რეჩაძის რეიჩარდის რეპერტუარიდან იმღერა. ნინო კევლიშვილმა აიღო პირველი ადგილი და ნუ პირველი თათულაშვილი იყო კიდე მარიამ, ინდივიდუალურად იყო, ანუ ასაკობრივი ასაკობრივი ჯოფებს მაინტერესებს, აი რა ასაკიდან რა ასაკამდეა. ესე იგი, იყო დაახლოებით 4-დან 17-მდეა ჩვენ სტუდია. მე ვეღარ მოახერხე. ჩვენ გიგზიმპათია და გაგვიარა. 5 წლიდან 18 წამდე იყო ბავშვების საკობრივი ჯგუფების ის და პატარებმაც აიღეს მესამე ადგილი, ანუ ეს პატარებს სანდრომ შემანა სანდრომ აიღო. ყველაზე პატარა ჩვენთან არის 4 წელი. 4 წელი ბავშვი. რომელიც ასე იყო და სადის ხალხოთ ნიერმასთან, რომელიც იყო და მესამე ადგილის მოიპოვა. მიხარია. შენ ნათლული. პატარა. მასახელო ნათლული. გაიზდება პირველად როცა წაიწყო. აბა, მასახელო ნათლული. ეს მაშო კანდელაკმა აიღო მეორე ადგილი და რა ვიცი, რაღაც ძალიან. იცი როგორ იყო, იქ სოლო სიმღერებსაც ვღეროდნენ. კონდა რაღაცა ანსამბლური სიმღერები, ჩემთან ერთადაც გახსნაზე ნარინჯისფერი ქართული ვერსია ვიმღერეთ ბატონო, რაღაცა ფრაგმენტი მედია მოვასწრებთ და ვაჩვენებთ ჩვენს მაყურებელს. და რა არის იცი ზოგადად, ხა მე მგონია ესეთი ფესტივალები ძალიან ეხმარებათ ბავშვებს. მე წინააღმდეგე ვარ კონკურსების, არ მივმართავთ, არასდროს არ მიმერია მე თვითონ პატარას მონაწილე, მაშინ არც იყო ასე და მერეც აი ჩემ ბავშვებს ეს ნერვიულობა რომ აი მე იმან მაჯობა და პირველი ადგილი და სტრესია, არა სტრესია ნამდვილად, მაგრამ ჩვენ აი რაღაცა გვახერხებთ რომ ბავშვებისთვის არ არის ეს სტრესი, უკვე მე რამდენიც მიყავს აი ნათიას დაყავდა პირველად შემაწდინეს მე წელს გამიყვანე სამი ყვანე და მიდიას ჩამოვარ გრანპრი, ჩამოვარ პირველი ადგილი, შაშა გრანპრი აიღეს 16 თურქეთში, თურქეთში ისე ლევანელოიძე მაიღო, ლევანელოიძე გვასახელა ისე. ხო და იცი რა, წელს ძალიან დამაინტერესა როგორი გარემოა, რა ხდება და აი ძალიან მეგობრული, ძალიან კოლეგიალური არ არის ეს, რაიმე შენ გაჯობე შენ ჩვენ შიგნით ხომ არ არის და არ არის, მაგრამ სხვებთანაც ერთად არის. ისიც მინდა ნათი ვთქვა, რომ
ჩვენ ხო გავიმარჯვეთ ისე მომღერალ სტუდიებში და კიდე ჩვენთან ერთად იყო რამდენიმე საცეკვაო ანსამბლი, რომელიც ცისკარი მაგალითად ქორეოგრაფიული ჩვენი ქვეყნა საქართველოს საქართველოსთან კი 2-3 ანსამბლი იყო, ხა რატომღაც აღარ მახსოვს ზუსტად სახელები, ერთმა გრან-პრი აიღო, მეორე ოქროს მედალი აიღო, ძალიან კარგად წარმოვჩინდა. ანუ ქვეყანა წარადგინე ძალიან ღირსეული. ხო, რა დასამალი ხე 12 ქვეყნიდან ეტყობა, სათ ისეთი ძალიან კარგი კოლექტივები ვერ იყო მობილიზებული. ესე რომელი ქვეყნებიდან იყო? ევროპის ქვეყნებიდან. ქვეყანა რა, შვეიცარია, ისრაელი, იტალია, ძალიან ბევრი ქვეყანა იყო. ძალიან კარგი. რა წერა? რამინა კითხო, შაბათონოვა, თქვენზე 1000 თეატრ სტუდია ქვია ამას. გარდა სიმღერისა რაღაც თეატრალური ელემენტებიც ისწავლება? ორი მიუზიკლი დავდგითო და ერთს გარეთ საუბრობდით. ასწავლის მსახიობის ოსტატობას რუსთაველის თეატრის მსახიობი ირაკლი სანაია. და ძალიან შემართებით რაღაცა ბავშვებს ძალიან მოწონთ ეს პროცესი, მარტო თან თამაშობენ, თან ცეკვავენ, თან ღერიან, ხე ქალბატონი იმას მუსიკლი დავდგით, ზღაპარ ქალაქი 2 არაჩეულები იყო, ერთის დავდგით და 2 წელს 2 შაშან ნუ რაღაც როგორც რეჟისორი ისე მუშაობს ბავშვებთან, თან ძალიან ხალისიანი ბიჭი იყო, იცი რა, აი ყოლია ეს ბავშვი რაღაც სიგიჟეებს აკეთებიებს და ეს ზღაპარ ქალაქები ორივე მართლა არ იყო ესეთი უყურადღებოდ დასატოვებელი, მაგრამ აი სამწუხაროა რომ საქართველოში დღეს თბილისში არ არის რაღაც სარბიელი რომ რაღაცას გააკეთებ კარგს, მოცვიდნენ ტელევიზიები დაინტერესდნენ, გააშუქონ, არა, უნდა ეხვეწო უთხრა და ვერ მოდიან, არჩევნები აინტერესებს და პოლიტიკა და ჩვენ არ ვართ ბატონო ამ ხრივზე საინტერესოები. ქალბატონებო, რამინა კითხო, თქვენ დაკავებულებას მიუხედავთ, ახერხებთ რომ შეიძლება იყოს ჩართული და დაუშვათ აი მუსიკალური კუთხით და პედაგოგიური მოღვაწეობა? მე უკრავ მუსიკლი ცირი თეკდი განსხვავებული, რომ ეს არ არის ფონოგრამა, ამით უმეტეს გამყოფი. მე უკრავ იმის დასტურად, რომ ცოცხა. თავდადებული მებრძოლი ხარ ფონოგრამის წინააღმდეგ. ფონოგრამის წინააღმდეგ ხვალ ამოღებული დროშით. ამიტომ ეს მაგრამ ტელევიზიებში ზოგჯერ ხო გჭირდება თქო. ტელევიზიაში ზოგჯერ გამონაკლისი. მე თვითონ როცა არ არის და არ არის მისაშუალება რომ წესერად ვიმღეროთ ცოცხა, რა ვქნათ, მიდივართ მაგ კომპროვიზორ. კონცერტი გააკეთო, ხა ქონდა სასოლო, სასოლო დინო მომღერალმა. და არა, არც ბავშვებს, ბავშვებიდან უნდა ვისწავლოთ ყველამ, რომ ეს არის პროფანაცია. ეს არის მოტყובה და ეს არ შეიძლება. პიანისტი რომ გამოვიდეს ეს ფონოგრამაზე ასე გააკეთოს, ხო წარმო ხო ნონსენსია. ზუსტად ისეთივე ნონსენსი. ვინც ეს დაამკვიდრა, ის არის უბრალოდ ძალიან არაპროფესიონალი და არაკეთილ სიმღერას. მარტო ერთად არ შეიძლება სასწაულს სიმღერა ალბათ. არა, თუ არ შეიძლება მომღერისკაც ვაზალებთ ჩვენ. დავაბად გავაჭერო სახში იყოს, ნუ უგაწუხე. ეს სულ ახლა ხანს ავიღეთო და გითხარით აბა ამ პრინციპის სახით. ო, ეს ძალიან საინტერესო ამბავია. მოყევინათ თუ დაიწყე. ჩვენ უფრო კარგად იცით. მოგეთ ამასთან დამიკავშირეთ და შესანიშნავი ახალგაზრდა რა კარგია თბილისში ესეთი ადამიანები კიდევ არიან და მრავლად. თორნიკე კაგუბერი, რომელიც მითხრა რომ მე მაქვს ისეთი ორგანიზაცია სტარფესტი და ვაპირებ ერთი უკვე ჩავა და მე თვითონ არის გაწევრიანებული ან საერთაშორისო ფესტივალების გილდიაში და ატარებს, აი ჩავატარო მინდა პირველი ფესტივალი, მე რა ჟიურიში დამპალჭი იყო საერთაშორისო ჟიური, ხუთი წევრი ვიყავით, იქაც იტალია, ბულგარეთი, საფრანგეთი, უკრაინა და მე. და იქაც პირველი ადგილი აიღო ლევანიკომ და აი ესე ლევანიკოს ლევანიკო რა არკავდეს, ხო, აი ესეთი სტარტი და იცი რა, მე მიხარია სიმპათია, მე და თორნიკე ვაპირებთ რაღაცას ზაფხულში, არ ვიტყვით ჯერ რა, იმიტომ საქართველოში თვითონ ვერავე ვერფის ფიქრობს რაღაცას ვიტყვი, იმიტომ შეიძლება საგართვან, მაგრამ ნუ საგართვან საგართვან კარგია, იმიტომ იდეაში დასამალი რა არის, ახლა იქ რო ვიყავით ნესებში ისეთი კარგია ზღვისპირას ესეთი საბავშვო ფესტივალის ჩატარება და აი ვოცნებობთ მე და თორნიკე რომ რაღაცა იქნება გამოგვივიდეს წელს, მაგრამ ზიარ ყოფილა საერთაშორისო, ნუ იქ არისო, მაგრამ ჩვენთან არის კიდე ისეთი აჭარაში ცოტა იქა ძანძველია აფხაზეთში, მოიფიქრო, მაგრამ ხო სადაც ცოტა იქით შეიძლება რაღაცის მოფე ამ ფოთისკენ რაღაცის გაკეთება, რომ აქაც მოვიწვიოთ ცხოველი ბავშვები და ვაჩვენოთ როგორია საქართველოს ზღვა, საქართველოს მზე, ჩვენი მუსიკა საერთოდ გოლი მართლა სტუმართ მოყვა. ბავშვებიდან დაჩვენა ეს. სანამ თქვენს ახალ სამსახურზე გადავალთ, მე მინდა ეს გავუჩნაყოლოთ, ნათიას მინდა კითხო, სად დაბარებს ამჯერ სტუდია და დაინტერესების შემთხვევაში საერთოდ შეიძლება მოგმართონ და ჩვენ ადრე ჩვენ ადრე ვიყავით მეტროდელისთან პროფკავშირების ასახლეში და გავფართოვდით, ანუ წელს გადავედით ბაგრატიონის 6 ნომერი. ჯანო ბაგრატიონის 6, ეგ არის ალმამატერი. დაემატა ჩვენ საბურთალოზე, კი, დავამატეთ ბალეტიც, რატომღაც მოთხოვნადი იყო, რომ ქალბატონ ირმანიორაძის დისკი. ჩვენ გქონდა ქორეოგრაფიული, მაგრამ დავამატეთ ბალეტი. ძალიან მასშტაბური ბრაუნშვილის ოზეა. აა, ეს მაგიჟებს. ოთხრაცას იგონებს. მოდი ხა დავამატოთ გუნდი მეწყვის ამ ტრიო ბატეს. ქალბატონ ირმა, მაყურებელმა ალბათ არ იცის, რომ თქვენ აი ამ მოღვაწეობის პარალელურად ხართ დასუს უნივერსიტეტის დასუს დეკანი. ხო, ახალი ამბავია. და ამავდროულად
ამას დასუს ტელევიზიის გადაცვანებით. კი, მე ძალიან მოხარული ვარ, აღარ მეგონა თუ ჩვენ დროს კიდე რამე ხდება, ბატონ თემურ კორიძემ რექტორმა თვითონ რა თქმა უნდა შემომთავაზა, მე თავში არ მომივიდოდა ესე ვინმესის მეთხოვა. საერთოდ სამსახური და მე უფრო ასეთი. მაგრამ ეს არის ისეთი საპასუხისმგებლო, ისეთი საინტერესო და ისეთი ჩემთვის აი ძალიან ბევრი დრო მიაქვს რა თქმა უნდა, მაგრამ ამაზე უარს როგორ ვიტყოდი. შემთავაზეს დასუში მედია სკოლის დეკანი ვიყო და ამავდროულად საერთოდ სტუდენტური ძალები ძირითადად წაუძღვე ტელევიზიის მუშაობას და ეხლა იანვრისთვის ვამზადებთ უკვე ახალ ფორმატს, ახალ ბადეს, ყველაფერს და ჩანჩართულები არიან უკვე თანდათანმე, სულ ერთი კვირა არა, ორი კვირა არც მინდა. ტელევიზიაზე თქვენთვის არ არის სიახლე. ხო, ტელევიზია ჩემს ნამდვილად არ არის სიახლე, თუმცა აი ძალიან მწირი ბიუჯეტი თქვენ იცით რა არის ტელევიზიის კეთება. მინდა ჩვენ კარგად ვთქვით. მე კიდე უფრო მწირი მაგ პრაქტიკულად არა მაგ ჯერჯერობით, მაგრამ ამას არ აქვს მნიშვნელობა. თავარი ენთუზიაზმი. ნებისაც გონია რომ ენთუზიაზმი არ არის პროფესიონალიზმის ნიშანი, წარეც ცდება მეგობრებო. ენთუზიაზმი თავარია პროფესიონალიზმშიც და ზოგადადაც, იმიტომ რომ აი ენთუზიაზმი შეუძლია მართლა მთები გადადგას. აი ამის იმედი მაქვს ახალგაზრდების, სტუდენტების, მათი ენთუზიაზმის და ჩვენი ფანტასტიკური რექტორის ბატონ თემურ კორიძის დიდი მხარდაჭერის. ნახოთ რა გამო. თბილისობა ვიზეიმეთ და თუ იყავით ჩართული, მაინტერესებს. არა, არ ვიყავი. არანაირად არ ვიყავი. და რა ვიცი ახლა, ნუ რა ვიცი, წინება მე მიმაჩნია რომ ცოტა უკეთესად შეგვიძლია ყველაფერს გაკეთ. კონცერტი მაქვს ფედოლობაში. ისე ძალიან კარგი ღონისძიებები იყო, ბავშვების პარკი იყო, ჩემი. მე ძალიან ლამაზი იყო, მაგრამ აიყვანა გაართო რაღაცა. კონცერტი არ მეხსენია, მაგრამ ვიცი რომ ძალიან ლამაზი მასშტაბური იყო. ეს ცუდი თქვა, მასშტაბური იყო, ხალხი გამოვიდა ქუჩაში ყველაფერი, მაგრამ ცე უცხოელები რო უსმენენ კონცერტს, ნუ იყოს მართლა სანიმუშო. რა რეგონოთ რომ ასეთი მუსიკალურობის, ამ დონის მუსიკალურობის ადამიანები და ერი ვარ საერთოდ. აი ამის ცოტა მაგრამ მაინც კარგი იყო. მაგრამ თბილისობა ძალიან კარგია. ხო. სეიმ ყოველთვის კარგია და ჯობია, აჯობია. მე მიყვარს თან სამუშაო ჩაურებრივი დღეები. ყოველგვარი რაღაც თავს მოხვეული ზეიმების გარეშე, ასე რომ გილოცავ თუ დღეს ორშაბათია, კვირა დაიწყო, მე ხაკედან გავრდივარ ჩემ სამსახურში. ერთი სული. კიდე ისი სამაკიცი ხა? სურვილი და პრეტენზია. ამბიცია არა, აი რომ ამბობენ, მე ამის ამბიცია მაქვს, მინდა ყველას თხოვ, ნუ იტყვიან, რომ ამბიცია, კარგი ამბიციაც არის ექსიმორონი, არ არსებობს კარგი კარგი ამბიცია. მე მაქვს სურვილი და რატომღაც გონია ის მიღწევადია, რომ აი ჩვენი ფაკულტეტი სტასუში ჟურნალისტიკა რაღაცა სანიმუშო გახდეს და ეს ბავშვები რომლებიც დაამთავრებენ ჩვენ ფაკულტეტს იყვნენ გამორჩეული ჟურნალისტები, მოვიდნენ ამ ტელევიზიაში, სხვა ტელევიზიებში, ტელეჟურნალისტები განსაკუთრებით. მაგრამ ბევრი მეტია. ამიტომ ყოველი ხართ იმ კონტინგენტით, ვინც დაკვირდება. კარგი ბავშვები არიან ძალიან, აი არაჩვეულებრივი ბავშვი. დღევანდელი ბავშვები განსხვავდებიან ჩემი თაობის, თქვენი თაობის და ჩემი თაობის ბავშვებს და მითუმეტეს, ხო? რაღაც სხვა ინტერესები აქვს, შეიძლება ისე აღარ კითხულობენ, მაგრამ სხვა რაღაცას კითხულობენ და ძალიან გონება გახსნილი ფანტასტიკური თაობა, ასე რომ საიმედო ძალიან ისეთი საღები და ლაღები არიან, კახა რა შე რა გაგეხარდება და ჩვენ ყველას, ასე რომ ძალიან მოხარული ვარ ყველაფერი. აი საუბრის ბოლოს ისე სტუდიას რომ მიუბრუნდეთ, მაგალითად უნდა ხომ შაბას მოიყვანოს ბავში, რა მოეთხოვება პატარას თქვა მუსიკალური სმენა, ნიჩი, თუ არაფერი. უნდა დიდი სურვილი მოთხოვა ამათანველი სურვილი და აი მართლა სურვილი რომ უნდადეს რომ არ გარბა არიან ბავშვები რომ ვერ დასვა არ უნდა რა ეს მუსიკა ჩვენთან არ მოიგეთები ვერ მოდია დასვა აღარ უნდა ხო ასე ესეთი გარემო გარემოც კაია და ერთი პატარა ოჯახი ვართ და ხორკონია შემთხვევები რომ მოსულა ვერ მღერის ჟურნალისტებს ვერ გიმღერებს და ერთ თვეში დედა გიждდება რომ რა უქენით იმიტომ რომ მღერის შეიძლება არ მღერის მაგრამ ნოტებს სწორად ნუ გამებით წებთ გამებით მე ერთში ვარ დარწმუნებული ქალბატონი ირმას პროფესიონალს გამამდნერ და დავწმუნდა ხან ნათიაშიც რომ არ შეიძლება ყველა ალბათ ვერ გამო გენიალური მომღერალი ყველა ვერ დაიპყრო სცენას მაგრამ როგორც ენია გემონებინე კარგი სპეციალისტია და ნაცო ჩემი სტუდენტია სხვადასხვა ისე კიდე ელენე ყავს მელქაძე ჩემი მარჯვენა და მარცხენა ხელი და პედაგოგია ფანტასტიკი პავლოვის პარალელური ზუსტად ის არის რა ქვია მაგრამ იცი მოდი როცა გინდა მოდი აი ნათი რო არ იყოს არაფერი არ იქნება იმიტომ ეს არის ფანტასტიკური ენთუ და როგორ გაგზარდე თქვიე ხო ჩემ ფაქტორს ხონდა ეს იყო ჩემი პირველი გამოშვება უნივერსიტეტში კულტურის უნივერსიტეტში, ბატონ თემურ ჟღენტის უნივერსიტეტში და ეს მახსოვს აუ წარწლები იყო, რა კარგი იყო ხარა. დღემდე ისე მეგობრობენ, რომ აი მეხარია. სასიხარულო, ძალიან დიდი მადლობა მორდანებისათვის. გისურვებთ წარმატებებს თქვენ, თქვენს ახსაძლებს, ქალბატონებმა თქვენს ახალას ათქო საქმიანობას. აი ახალ მუსიკას გავთ, კახა კვატიჟებთ უკვე ორივე საახალწლოდ ნაძნარად ის ზღაპარი გივი ჭიჭინაძის ლექსია ჩემი მუსიკა და აი დავდგავთ და ძალიან სასაცილო და საყვარელი ქართული მუსიკა. კი, ახლა ესეც იმაში მქონა მოზარდ მაყურებელთა თეატრი, ალბათ მაგასაც იგავაკეთებთ, ხო? რო იყოს
საბოლოო ჰიმნი რო დაგვიწერეთ არა კიდე ჰიმნი და ვერი გვაქვს მოსავალი და დაყვაჟეთ ვერ ვეტევით კი ბატონო დაგვიწერეთ ხოლმე სიამოვნებით ძალიან დიდი მადლობა დიდი მადლობა წარმატებით გესურვებთ შეგახსენებთ ქალბატონები ირმა სოხარი და ნატალია ხუთიშვილი იყვნენ ჩემი სტუმრები თეატრ სტუდია მხიარული ნოტების დამფუძნებელი და სამხატვრო ხელმძღვანელი